Baton Gheorghe, Tbilisi-ის მერისთვის ბრალის წარდგენა შეიძლება ითქვას თქვენთვის მოულოდნელი არ იქნებოდა. Თვითონ გიგი უგულავა მუდმივად ხაზს უსვამდა, რომ ახალი მთავრობა მიზანმიმართულად მიდიოდა ამისკენ. Თქვენი შეფასებით რატომ? Მიზანმიმართულად მიდიოდა არა მარტო იმისკენ, რომ გიგი უგულავასთვის ბრალი წაეყენებინათ, არამედ იმისათვის, რომ საკრებულოს ყველა წევრი ბრალი წაუყენონ, იმისათვის, რომ ქართულმა ოცნებამ ხელში აიღოს ადგილობრივი თვითმმართველობა თბილისში. Არ დაელოდოს არჩევნებს, რომელიც იქნება მომავალ წელს, ადგილობრივ თვითმმართველობაში და მანამდე ძალისმიერი მეთოდებით, პოლიტიკური ზეწოლით, პირდაპირ უნდა ვთქვათ, გადაუგრიქოს ხელები კონკრეტულ ადამიანებს და მიიღოს ძალაუფლება ქალაქ თბილისში. Რატო? Იმიტომ რომ დღეს თბილისი არის ერთადერთი ალტერნატივა სამწუხაროდ, თითქმის ერთადერთი დარჩენილი საქართველოში, ქუთაისი კიდევ, სადაც ადგილობრივ თვითმმართველობაში არის ხალხი, ვინც იცის საქმის კეთება, სადაც ადგილობრივ თვითმმართველობაში არის, ვინც შეუძლია კონკრეტული შედეგი დაანახოს ხალხს, განსხვავებით ცენტრალური ხელისუფლებისაგან, რომელმაც არცერთი თავისი დაპირება არ შეასრულა, საერთოდ არ იცის, როგორ უნდა შეასრულოს ეს დაპირებები და ძალიან მარტივი არ უნდა ყავდეს, ასე ვთქვათ, კონკურენტი ხალხისათვის საქმის კეთებაში, იმიტომ რომ თვითონაც დარწმუნებულები არიან, რომ ვერაფერს ვერ გააკეთებენ. ბატონ გიორგი, თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა მოქცეულიყო ამ შემთხვევაში, ვთქვათ, გამოძიება, ან შემდეგ პროკურატურა, როდესაც აი ჩვენ მოვისმინეთ თუნდაც ჯოზეფ ქეის ჩვენება, რომელმაც პირდაპირ დაადო ხელი გიგი უგულავას და განაცხადა, რომ იმედი რეალურად ეკუთვნოდა თანამდებობის პირებს, მათ შორის კეზერაშვილსაც და ყველაფერი ის, რაც მაყურებელმა ნახა, მხოლოდ ფიქტიურიყო. Როგორ უნდა მოქცეულიყო ასეთი ჩვენების მიღების შემდეგ გამოძიება? Ასე ვთქვათ რა, პირდაპირ ვთქვათ, რომ მე სამწუხაროდ ბრალს დეტალურად არ ვიცნობ, მაგრამ ზოგადად გიგის საუბრიდან გამომდინარე, საერთოდ ჯოზეფ ქეისთან გიგის არანაირი ურთიერთობა არ ჰქონია და ეხლა ბევრმა ადამიანმა შეიძლება თქვას ბევრი საკითხი. Ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა, რომ უნდათ მოიყვანონ კონკრეტული ადამიანები და მათზე ზეწოლის შედეგად მიიღონ რაღაც კონკრეტული ჩვენებები ადამიანების მიმართ. თქვენ ვარაუდობთ, შესაძლოა ჯოზეფ ქეის ზეწოლის შედეგად ცრუობს? დღეს ჯოზეფ ქეი ცრუობს ძალიან ბევრ რამეს, როგორც ჩანს, მაგრამ მტკიცებულება არ არის ვიღაცის მიერ ნათქვამი. მტკიცებულება არის ფაქტები, მაგალითად ვიღაცამ ვიღაცას ფული გადაურიცხა, ან ვიღაცამ რაღაცა კონკრეტული მტკიცებულება გვაქვს სხვადასხვა საკითხებთან მიმართებაში. მტკიცებულება, ეხლა ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება გამოვიდეს და თქვას ერთმა მეორეზე რამე, თქვათ შეიძლება ხვალ ვიღაცა მე დამამრავლოს, რომ ქუჩაში ვინმე ვცემე, მაგრამ ეს ხო არ არის მტკიცებულება? იმ ადამიანს სახეზე უნდა იყოს ნაცემი, უნდა იყოს რაღაც კონკრეტული მტკიცებულება, როდის მოხდა ეს ყველაფერი, სად ვიყავი მე ამ შემთხვევაში და ასე შემდეგ. კიდევ ერთ გამოძიებას, რომ მას აქვს დოკუმენტაცია ამის სამსახველი გადარიცხობის, ეს სასამართლოში, სასამართლოში გაირკვევა აბსოლუტურად ყველაფერი, ვინ ვის რა გადაურიცხა და რაზე არის კონკრეტულად საქმე, აუცილებლად გაირკვევა ეს ყველაფერი. მაგრამ მე ერთი რამე მინდა ვთქვა, დღეს სასახა მცდელობაა ხელისუფლების მხრიდან, რომ პარალიზება მოახდინონ ქალაქ თბილისის მერიის და საკრებულოს. მე სხვას ვერაფერს ვერ დავარქვე, რომ მარტო მერი კი არა, იგივე საკრებულოს წევრები, როცა მათ დანიშნული აქვს საკრებულოს ხდომა და სტანდარტულად ყველა მიცის, რომელ დღეს არის საკრებულოს ხდომა, სწორედ ამ ხდომის დროს დაბარებულები არიან დაკითხვებზე, რომ ვერ მიიღონ მონაწილეობა სხვადასხვა საკითხების განხილვაში, რომ ელემენტარულად გადაწყვეტილება ვერ მიიღონ. იცით რატო? გამწარებულია ცენტრალური ხელისუფლება სამწუხაროდ იმით, რომ გიგი უგულავამ თავის საკრებულოსთან ერთად და ნაციონალური მოძრაობის გუნდთან ერთად შეძლო, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტიდან კონკრეტული ვაუჩერი დაერიგებია თბილისის მოსახლეობისათვის. ცენტრალურმა ხელისუფლებამ კი ვითომ დენი გაუიაფა ადამიანებს, რეალურად ეს სამთეთრიანი გაიაფება ვრცელდება რამოდენიმე პროცენტზე სულ ქალაქში და საბოლოო ჯამში შედეგი ვერ მიიღო ერთმა მოსახლემ. Და ძალიან ბევრი რაიონში ამბობს, რომ თუ თბილისში დაარიგეს ეს ვაუჩერი, რატო არ შეიძლება ირო იგივე ვაუჩერი სხვა რაიონში დაარიგდეს და კონკრეტული შეღავათი მიიღოს ოჯახებმა. აი ეს არის ზუსტად კონკურენცია საქმის კეთებაში და ჩვენ თავაზობთ იმას, რომ მოდით შევეჯიბროთ ხალხისთვის კეთილი საქმის გაკეთებაში და დაანებეთ 15 და 20 ათასი ადამიანის დაკითხვას. მითხარით, ესეთი პრეცედენტი რომელიმე ქვეყანაში გახსოვთ, რომ 20 ათასი ადამიანი, 15 ათასი, 20 ათასი ადამიანი დაკითხულიყოს რამოდენიმე თვის მანძილზე? ერთადერთი ნიშნით, რომ ისინი ნაციონალურ მოძრაობას გულშემატკივრობდნენ, ამ ხარს უჭერდნენ, ადრე მუშაობდნენ საჯარო სამსახურში. მითხარით, ესეთი რამე თუ სადმე გახსოვთ? ბატონ გიორგი, ვანო მერაბიშვილმა გიგი უგულავასთვის ბრალდების წარდგენა დაუკავშირა 19 აპრილისთვის დაგეგმილ აქციას. თქვენ თვლით, რომ ამ გზით მთავრობა აქც კონკრეტულად აქციისთვის ხელის შეშლას ცდილობს და ამიტომაც დააჩქარა კიდევაც თბილისის მერისთვის ბრალის? მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის ეს, იმიტომ რომ 19 აპრილამდე გიგი უგულავა თბილისის ხელმძღვანელობა, ვინც არის დღეს თბილისის სათავეში, ძალიან
მერ კონკრეტულ შედეგს მიიტანს კონკრეტულ ოჯახებამდე განსხვავებით ცენტრალური ხელისუფლებისა. უკმაყოფილებთ რაოდენობა ცენტრალურ ხელისუფლების, მოდით ესე ვთქვათ, გაუაზრებელ მოქმედებებთან დაკავშირებით დღითი დღე იზრდება და ეს რეალობაა. სამწუხაროდ ჩვენ დღეს გვყავს ხელისუფლება, რომელსაც ქვეყნის მართვა არ იცის. Და ერთადერთი რამე უნდა რომ აი ეს უმართაობიდან გამოწვეული უკმაყოფილება, რაც თავისთავად წამოვა მოსახლეობის მხრიდან, გადაფარონ პოლიტიკური შოუებით, რომელსაც ისინი აწყობენ ყოველდღურად. Მეტი, ამ შემთხვევაში ნამდვილად არაფერი არ არის, არაფერთან ჩვენ არ გვაქვს საქმე. Ჩვენ უკვე ვნახეთ კონკრეტული ზეწოლები კონკრეტულ მოწმეებთან მიმართებაში სხვადასხვა საქმეებთან დაკავშირებით. Მითხარით ერთი საქმე მაინც, როცა ბრალი წაეყენა, ასე ვთქვათ, დაკითხვაზე დადიოდა ადამიანი, როგორც კი ეს ადამიანი გადავიდა ქართულ ოცნებაში, შეწყდა იქვე საქმე. Მითხარით, რა სამართალზე აქ ლაპარაკი? Რომელ სამართლიანობაზე აქ ლაპარაკი? Აქ ლაპარაკი არის მარტივ რაღაცაზე, ფსიქოლოგიური ზეწოლა ადამიანებზე იმისთვის, რომ ერთხელ და სამუდამოდ დაასამარონ ოპოზიციური ძალა და ერთხელ და სამუდამოდ დაასამარონ სიმართლის მთქმელი ადამიანები საქართველოში. ბატონ გიორგი, მე არ მგონია, რომ იმ 15000 ადამიანს რაიმე ქონდეს მოსაბოდიშებელი ვინმესთან, იმიტომ რომ 24 საათის მანძილზე მუშაობდნენ ისინი არიან იდეალისტები, რომლებიც თავის ქვეყანას ემსახურებოდნენ. ესენი არიან თავარი სპეციალისტები და სხვადასხვა რიგითი თუ საშუალო რგოლის მენეჯერები, რომლებიც მუშაობდნენ სხვადასხვა სამსახურებში. ვერავინ ვერ დააბრალებს ამ ხალხს ქთამისაღებას და არც ერთი ქთამისაღების ფაქტი არ არის დამტკიცებული დღეს ახალი ხელისუფლების მხრიდან. მაგრამ უნდათ რომ პასუხი აგებინონ იმისთვის, რომ საკრებულოზე საუბრობთ. თქვენ რამდენიმე დეპუტატის შემდეგ თბილისის საკრებულოში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარემაც კი დატოვა პარტია და თანამდებობა შესაბამისად. თქვენ გამორიცხავთ, რომ ადგილი ჰქონდა მართლაც განსხვავებულ შეხედულებებს, თუ ამასაც მხოლოდ ზეწოლას უკავშირებთ? Ეს არის ცალსახა ზეწოლა. Მანამდე ვიცემერმაც დატოვა და ასე ვთქვათ პოსტი და რაღაც გარკვეული ჩვენებები მისცა ზეწოლის ქვეშ. მითხარით, რომელიმე დაიბარეს ამის შემდეგ, კიდე გააგრძელეს მათთან მიმართებაში საქმეები. Არ გაუგრძელებიათ საქმეები ერთადერთი რამის გამო, იმიტომ რომ ისინი გადავიდნენ ქართულ ოცნებაში. აი ეს არის ზუსტად ჩერჩევითი სამართალი, ეს არის პოლიტიკური დევნა. რეალურად სამწუხაროდ ამ ხალხს საქმის დადგენა კი არ უნდა და იმ საქმეების გამოძიება, რომელიც ხალხს აინტერესებს. მათ უნდათ პოლიტიკურად ზეწოლა მოახდინონ ჩვენს მხარდამჭერებზე და გაანადგურონ ნაციონალური მოძრაობა თავიდან ბოლომდე. ამას ღიად ამბობენ ახლა, მოდით, იუსტიციის მინისტრის განცხადება, მეტი კი არაფერი არ არის. მისი მიზანია თურმე ნაციონალური მოძრაობის განადგურება. ამისთვის აერჩია ხალხმა? მითხარით, რომელი ქვეყნის იუსტიციის მინისტრი გამოვა სადმე და ითქვის, რომ თურმე მისი მიზანი ყოფილა კონკრეტული პოლიტიკური პარტიის განადგურება? ან კიდევ ჩვენი მხრიდან 1000-ჯერ შუამდგომლობა რო და ასე ვთქვათ, გაწვდენილი ხელ, რომ მოდით ვითანამშრომლოთ, მოდით საქმეზე ვიმსჯელოთ, დაანებეთ თავი ამ უაზრო ბრალდებებს, დაანებეთ ამ 10000-ობით ადამიანის დაკითხვას. კიდევ ერთხელ ვამბობ, პასუხი თუ გინდათ, აგებინეთ, კი ბატონო, ჩვენ გვაგებინეთ პასუხი პარლამენტარებს, მინისტრები ვინც იყვნენ, მინისტრის მოადგილეებს, მაგრამ თავი დაანებეთ რა იმ ადამიანებს, რომლებიც დღედაღამე მუშაობდნენ და ერთადერთი დანაშაულის აქვს, რომ ხელფას იღებდნენ თავის სამსახურში. შეეშვით ამ ხალხს. დასაქმების აგენტებზეა საუბარი და ელემენტარულად, ეხა 600000 ოჯახში იყო ეს ხალხი შესული. ხო ყველა მიცის, რომ ამ ადამიანებმა აღწერეს თითოეული ოჯახის წევრი და დაასაბუთეს. ეს ხო, აი ხა რომ საუბრობ საქართველოს მოსახლეობამ ხო იცის არა, რომ ეს ადამიანები მათ ოჯახში იყვნენ მისულები და აღწერას აკეთებდნენ? და ეხლა ესენი რატო აკეთებდნენ აღწერას, თურმე ამიტომ უნდა დაკითხოს პროკურატურამ და ფინანსურმა პოლიციამ და სხვა საგამოძიებო უწყებებმა? მეტი საქმე არა აქვს. ხალხს უჭირს, აი ხა გუშინ აქციაზე რომ მივდიოდით, ბევრმა მოიწერა, რომ რა დროს აქციაა, ხალხს უჭირს. ზუსტად იმიტომ, რომ ხალხს უჭირს, ჩვენ იმაზე უნდა ვიფიქროთ, რომ ნაკლები უმშევარი ადამიანები ხდებოდეს. თქვენ რა შედეგს მოიღეთ ამ აქციიდან და რატომ თვლით, რომ მთავრობა მას იმდენად მნიშვნელოვნად მიიჩნევს ამ თქვენს აქციას, რომ ცდილობს ხელი შეგიშალოთ? ეს იყო ცალსახად ჩვენი მხრიდან გამაფრთხილებელი აქცია იმისათვის, რომ მთავრობა მოეგოს გონს და ნაცვლად ამ პოლიტიკური შოუს, რომელსაც ისინი დგავენ, გადავიდეთ საქმის კეთებაზე. მართლა მინდა, რომ ვიმსჯელოთ, როგორ უნდა გამვითარდეს ქვეყნის ეკონომიკა. მართლა მინდა, რომ ვიმსჯელოთ, როგორ უნდა დასაქმდეს მეტი ადამიანი. მართლა მინდა, რომ ვიმსჯელოთ სოციალური განვითარების პოლიტიკაზე. მაგრამ მითხარით ერთი ინიციატივა მაინც ახალი ხელისუფლების მხრიდან, რომელიც ამას ყველაფერს გვიჩვენებს. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე საწუხარო არის ის, რომ ჩვენ გვყავს ძალიან სუსტი ხელისუფლება, რომელმაც უბრალოდ არიციან საქმე როგორ უნდა გააკეთონ. და ერთადერთი რაც უნდათ მათ, რითაც უნდათ გადაფარონ, ეს არის პოლიტიკური, ასე ვთქვათ, შოუ. ვიაროთ ეხლა პროკურატურებში, ვიაროთ დაკითხვებზე აბსურდული ბრალდებები. მითხარით, რომელი არჩევნებამდე იძახნენ, რომ ბენზინის ტარიფი
tarifshi erti lari ak natsionalur mozdroba. Sadari benzinis tarifshi erti lari. Gadzirda benzini pirikit tsadit nakhe tu ar gadzirda benzini qola absoluturat bezo gasamarts adgurze. Ambobden ro gazis da denis tarifebi nakhevari unda iqos. Sadari meore nakhevari. Srato mer daakles nakhevari pasi am qolapes. Ai is ariso vertser dapirebas veras vera. Ekha dges adamiani iqo mosuli ak chventan shekhodraze Pekinze da ras gveobneva, etsit ro sopelshi turme khnatesvistvis a khalkhis rigebs aketeben da zogers moutsia iulishi khnatesoa ra. Iulishi viga unda da ra unda da khna iulishi damtavda sezoni da damtavda absoluturat qolaperi. Es aris mati menedjmenti da es aris mati gadzgola sakmis da zalyan samtsukharoa rom ai am sacmeze, laparatis, nasul, ce înguițeți, ragața sa marțuino, sacit hebze sau bani. Ai sari scolați din probleme. Ideea ubraut bolos mi-a dat coa. Da, heli suprebas mi-a martor. Modit rahal hnora, da, uiți hot sacmeze picri. Da, o nebot, da, ui, am uazru chazi e peps, oțiatas de uzdoatietas de urmuțiatas adamia nebde. Da, ideea sacit sminde șeveho. Matmier inițiere buli proiecti, ragaț mazera cu iarom, hola adamia ne, oțiatas cație, hada urmuțiatas cație, una mi-i vitez, ahiarus turme, ragaț. Dana Shaul de apatie ben. Raunda, ghiarul, halknu, helpas de schorub, da, es halknu, da, ghidahami, am halknu, am gokmis gavitare baze mușeau, da, ghiarul, mitharit, ghiarul, nu sahši vermidio, da, imisna sot mușeau, da, ghidahami, șuile biro versno, da, ta, tam șoblem, si mitoro, ghidahami sam șauši, men chartule, es ghiarul, raunda, martva vergavige, unda tru, asupra, ce ucceva, ceapši se vede, raunda, ce ucceva, ta svadamien, ghiarul, stavi, da, ne șauet turme, șende gukui, ahali, heli supremarom. Eseni aghiaros, poli demnileba tu roundat, mitchard, ai verhudebi, logica sferanat, amitomat sari, sunt ce veți ne-am degevit, imtoro, araperiarda ușavebi, ai închis, da, ne betaui, ce ulebriu, adamianev, da, rigit adamianev, pasuhi, inda, da, gebinut, da, ibaton, agheru, arčenda, mulot, kamuzi, e pasnacit, am solita, polaperit.